Sandro, sağamşu dobisa, madlobak. İde vertxel, çün bolu periyodçi, odesat saubari gua, kam şutxoş İsrail'ze, Palestina'ze, mat şoris komplektis eskalatsiis, arati eskalatsiis momsreni gaqtit, tuntsa sanam ushvalot çün davitsqebt am komplektis sigmebisken. Sasvas sainteresua visaubrot es bolu komplekti, romelits moxta dapirispireba, ra iqo am konkretuli sheyergebuli dapirispirebis mizezi amis shesakheb rokitqat. Ես բոլոր կոնֆլիկտը միուղեդարադ իմիսա որ Իսրայել-Պալեստինիս կոնֆլիկտը արգախանի ագրեցիելდება საინტერესოა იმით რომ ამ კონფლიქტში ერთი შეხედვით რაც ჩანს ყველაზე დიდია როგორც თქვენ ისრაელის შიდა პოლიტიკური პროცესების გავლენა აქ არ უნდა დავიწყოთ რომ ბოლო არჩევნების შედეგადაც კიდევ ერთხელ გაიყო რომ არაბული პარტიების მხარდაჭერის გარეშე სრულფასოვანი მთავრობის ფორმულირება არსებული საარჩევნო სისტემით ურთულესია და ამ მხრივ ნეთანიაჰუს აწყობს რომ ეს საომარი მოქმედებები გარკვეულ პროცენტ გაგრძელდეს ისე რომ არაბულ პარტიებთან ნებისმიერი სახის შესაძლებლად აღმშნულობა ებრაული პარტიებისთვის ერთხელ სტიგმად იქცეს მეორე ფაქტორი კი არის ის რომ განსხვავებით წინა კონფლიქტებისაგან აქ უშუალოდ მოსახლეობის როგორც ებრაელების და ისე არაბების ჩართულობა შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალია თუ კი ადრე საქმე ჰქონდა იგივე ინტიფადას შემთხვევაში მეტწილად გარკვეულ პალესტინის მოსახლეობის ერთი ნაწილის მილიტარიზაციასთან ამჯერად საქმე გვაქვს უკვე ებრაული მოსახლეობის ანალოგიურ დონეზე მილიტარიზაციასთან რაც ხელს უწყობს ეს მოახალშენეთა მოძრაობაში გავრცელებული ერთის მხრივ რადიკალური რელიგიური და ნაციონალისტური შეხედულებები მეორეს მხრივ მათი მაღალი შობადობის ტემპები რომლებიც უზრუნველყოფს იმას რომ ამ რელიგიური შეხედულებების მიმდევარი, რადიკალური შეხედულებების მიმდევარი, უახალშენი ახალგაზრდობა ისრაელის ახალგაზრდობის იმაზე უფრო დიდ ნაწილს შეადგენს, ვიდრე ოდესმე ყოფილა და არ უნდა დავიწყოთ, რომ ახალგაზრდობა რადიკალური ჯგუფებისათვის საკმაოდ მიმდევარი მასალა ნებისმიერ ქვეყანაში და გეოგრაფიულ არეალში. Sandro, ამ მიმართულებით თემას გავყვებით, თუმცა საინტერესოა თქვენი დაკვირვებით, რა სახის ხედვები და პერსპექტივები ვიხილეთ ისრაელი-პალესტინის კონფლიქტზე მედიაში თუ საჯარო დისკუსიის ფარგლებში და როგორია რეალური ისტორია ამ კონფლიქტის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, როგორც ივანემ აღნიშნა, ვხედავთ პერიოდულ დროგამოშვებით კონფლიქტს სწორედ ამ ორ მხარეს შორის და როგორია რეალური ისტორია. რეალური ისტორიაზე რომ დავიწყოთ საუბარი, ეს შეიძლება ითქვას, რომ ცალკე გადაცემის თემაც კია და საკმაოდ შორს წაგვიყვანს ვინაიდან ამ კონფლიქტის სათავეები ჯერ კიდევ მიდის იქამდე, როდესაც ორიენტალიზმის ეობის ხანაში, როდესაც თანამედროვე გაგებით ეს პოლიტიკური კორექტულობა, ანტირასიზმი, ეს თანასწორობის იდეა და ასე შემდეგ მაინც და მაინც არ იყო დაფიქრებული და ამ პერიოდში ახლო აღმოსავლეთში განსაკუთრებით აკოსმატის ხელისუფლების დასუსტების და გაქრობის შემდეგ ებრაელებს განსაკუთრებით დასავლური სამყარო ერთხელ საიმედო დასახლებას გაიხდილავდა და ამგვარად განსაკუთრებით ბრიტანული ხელისუფლება ეგრე ბალფურის დეკლარაციის შემდეგაც ფაქტობრივად 20-იანი წლების ბოლომდე როდესაც ებრაულმა მიგრაციამ პარტიაში კონტროლის ხასიათი მიიღო, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ებრაელებს, როგორც ევროპული ცივილიზაციის მატარებლებს და შესაძლებელ მატარებლებს ხარსაც ჭერდა. და ამ მხრივ, ამავე დროს მათ იყენებდა ერთგვარად კოლონიურ კონტექსტში ადგილობრივი არაბული მოსახლეობის კონტროლისათვისაც. აქ რეალურად ბევრად უფრო სხვანაირი რეალობასთან გვაქვს საქმე და თუ კი ამის საფუძვლამდე მივალ ევროპის განსაკუთრებით ბრიტანეთის როლი საკმაოდ დიდია და ბრიტანეთის მიერ ებრაელების მხარდაჭერაზე მიუთითებს მათი საკადრო პოლიტიკას, თუნდაც ავიღოთ იგივე ღია ცდილი ჰერბერტ სამუელის დანიშნვაი პალესტინის მანდატის მმართველად, მოგვიანებით ორმინგეიტის სამხედრო გავლენა პალესტინაში, კენელ კიშის მისიები და სხვები. ანუ საფუძვლები ჩემი აზრით ბრიტანეთის პოლიტიკაში უნდა ვეციოთ განსაკუთრებით 1900-იან წლებში, რადგანაც მანამდე მართალია არსებობდა ებრაული მოსახლეობა პალესტინაში, მაგრამ არაბებს და ებრაელებს შორის ამ პერიოდში მეტწილად მშვიდობიანი დამოკიდებულება არსებობდა და მიუხედავად იმისა, რომ უკვე არსებობდა პირველი სიონისტური დასახლებებიც, კონსენსუსის მიმართ უფრო მეტი გახსნილობა იყო, ვიდრე მოგვიანებით და
Diaksandro, ay Max hakikaten de kavşire bitti. Tıkan dayıt geldi. Sabahı da tıkan kütrom. Bolu periyotçi. Ho, amşem tıkaşı. Visa öbür tahal gazırdı bize. Romle pesat. Sağım kompleks. Ham dapı ispire bas. Nüdene dapı ispire bas. Tıkan mati heduak. Tunca Rusya izlebi. Tıkan dayıt ine dapı ispire bıdırın. Kamum dinare. Dıvan deli dapı ispire bas. Maşt abit. Aris tuara gatsile bit didi. Amşem tıkaşı mı argulis mı? Ho, tıkan tik daman grevel zavaz dase şemdek. Rekord tıkan sosyalur politikur natsız. Radgan. Politika da amşem tıkaşı mıxelis upleba romelis tıkan ertim xridan da meorem xridan. Tıkan am dapı ispire başı sakutan abicebiz gavz. Aris xalxi romelsat sakutari şeheduleba. Auşta kamoiz uya tuara am bolu dapı ispire bam. Uprometat xalxi gakti ureba mati. Uprometim gznobeloba midinare sakitxebtan dakavshirebit. Ra vitareba am kutxi, tvkat bolo es shemtkhova rit aris gamorchevuli sva tsina shemtkhovebidan. Ari tu ara gamorchevuli itsereboda bunebrivia am shemtkhovashi me araet mediashi da sva sva shepasebebi vikhilet da tkveni azrit tvkat ra sheizleba iqos tvkat amis tavari mizese. Masshtabebs rats shekhva konflikts aks masht imis potentsialum sakmaot didi masshtabebi miigos gansakutsebit tu gavitualisnebt. Mis tasatçısı katalizatörs alaksas meçetten de kavşirebilir. Magram amcama da raymi radikal olup prognozis kapete bas odar tutuluyor. Radşehe bak saklıyor bas. Ak sakme bak ertesi kripal. Netanyahu politikur mokunilo bas tanokale zavav krebis. Şesat bu dakar bu stavite nasat sileblad da amis saklıya mas partlat. Aks da yuemisi korupsi bari gebebze giyat sere. Seriozuli problemebi aks imkhrivat rom misi oponentebi iqeben gaertianebas da bolo politikurma manevrmat rodesats man am nabij am momentshi moakherkha general Benny Gantz's troebit chachocheba da akhali archvenebis danishnis gzit sheitsa da iqida ase vtkot akhali sapremiero mandati მაგრამ ნეთანიაჰუ მიუხედავად თავისი პოლიტიკური მოქნილობისა, საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია. ვინაიდან ნახსენები მოახალშენეები, რომლებიც ოფიციალურად პალესტინურ ტერიტორიებზე მდებარე ბრავ დასახლებებში ცხოვრობენ, არიან ერთის მხრივ საკმაოდ რადიკალურები, მეორეს მხრივ კი მათი ორთოდოქსული იუდაისტური მიწამისთან გამომდინარე არიყენებენ შობადობის კონტროლს და შესაბამისად დემოგრაფიული კუთხით უკვე სერიოზულ ძალას შეადგენენ. Netanyahu ertis qrev izulebulia romat angarishi gauzios miuxedat sakutari shekhedulebebise romlebits chemis subjekturiaset realot ararsebobs da mkhodot zalauflebis shenarchunebaze orientirebuli meore mkhrev ki israelis sarchveno sistemidan gamomdinare is izulebulia garkveuli shedarebit sekularuli zalebis tavistan tanamshumobaze daitakhmos amis ert realuri gza ki İsrail parlamentosu opi Arabuli partiyebi stigmatizatsiya romelis tanarchen partiyebs svagzas ar dautovebs tu an gadaorisa an itanamshromlo Netanyahustan an morigi archvenebisaken tsaiqonun kveqana da anu chemi varautia rom ak Netanyahu ertis protstilops sheinarchunos radikali moakhalshen tanderebis igive ertis khriv religiuri sionistoi partiis meores khriv ki igive Naftali Bennett'in ayrı liderebis mkhardaçera meores mkhriv ki sekularul partiyebidan garkveuli natsili aizulos rom mas tundats garedan gamouchadon mkhardaçera radganats masi alternativa ultraortodoksebi romlebtanats akamde sakmaod seriozuli sakmaod khangrsili politikuri kavshiri khonda Netanyahus სეკულარული კლასის უკმაყოფილების გამო გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ პრობლემური მოკავშირებით შეიძლება იყოს. დიასანდრო, აი პერსპექტივებზე აუცილებლად ვისაუბრებთ მოგვიანებით, თუმცა საინტერესოა კონკრეტულად ჩვენი ისტორიის და პოლიტიკური გამოცდილების მქონეერი როგორ ხედავს ამ დაპირისპირებას, ამ კონფლიქტს და საქართველოს პოლიტიკური პოზიცია რამდენად გვაქვს ან რამდენად უნდა გვქონდეს საკითხთან მიმართებაში. ჩემი მოკრძალებული აზრით, ის რაც ქართულ მედიაში ხდება ისრაელთან დაკავშირებით, გულწრფელად რომ ვთქვათ, რეალურად პოლიტიკური შეხედულებებით არ არის განპირობებული. ისრაელის მხარდაჭერა არაფერია თუ სხვა არაფერია თუ არა 90-იან წლებიდან მოყოლებული იმ იმიჯის შედეგი, რომელიც ქართულ მედიაში, ხშირ შემთხვევაში მეტწილად მემარჯვენე ქართველების მიერ საკმაოდ აქტიურად არის წინაპლანზე წამოწეული. ეს არის ისრაელი, როგორც
საქართველოს პოტენციური იდეალი, ანუ როგორ? მილიტარისტული, ультранаციონალისტური სახელმწიფო, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ პატარა, წარმატებული დიპლომატიისა და სამხედრო მანქანის საშუალებით თავისი ბევრად დიდი მეზობლების შეჩერებას ახერხებს. Ანუ აქ რეალურად ისრაელი ქართული ნაციონალისტების და მეინსტრიმ ქართული მედიის თვალსაჩინო არის რა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო შემდგარი საქართველო, ხოლო პალესტინელები მიუხედავად იმისა, რომ ისტორიის მცოდნე ადამიანისთვის პარალელის გავლება ლოგიკისგან ძალიან შორსაა, ჩვენ შემთხვევაში აფხაზების და ოსების ვარიანტში განიხილებიან, ანუ ამ შემთხვევაში რეალურად ისრაელის გულშემატკივრობის მიზეზები ჩემი აზრით საქართველოს ისტორიაში უნდა ეცებოდეთ და იმ ნაციონალისტურ ნარატივში, რომელშიც ისრაელს თავისი ადგილი უჭირავს და ამ ნარატივს რეალურად 26 საუკუნესთან და ქართულ ებრაული ძმობის უფრო ადრინდელ ნარატივებთან იმაზე ნაკლები კავშირი აქვს, ვიდრე რაც შეხედვით შეიძლება ჩანდეს. Sandro, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ სამწუხაროდ დრო აღარ გვაქვს. კიდევ ერთხელ მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. Sandro Bakuradze იყო #stumari